ფოდის დარბაზმა კი ტაიკვანდოში რუსთავის ღია პირველობას უმასპინძლა. ტურნირი 2001, 2003, 2004, 2008 წლებში დაბადებულ სპორტსმენებს შორის გაიმართა. რეგიონებიდან ტურნირში 200-მდე სპორტსმენმა მიიღო მონაწილეობა. რუსთავის ღია პირველობაზე საქართველოს მოქალაქეების გარდა 40-მდე აზერბაიჯანელმაც იასპარეზა. ჩემპიონატი, რომელიც საუკეთესო სპორტსმენების გამოვლენას, ცხოვრების ჯანსაღი წესის დამკვიდრებას და სპორტის ამ სახეობის პოპულარიზაციას ისახავს მიზნად, რუსთავის სასპორტო სკოლების განვითარებისა და ქვემო ქართლის სამხარეო ადმინისტრაციის ორგანიზებით ჩატარდა. საპრიზო ადგილების მფლობელებს მედლები და დიპლომები გადაეცათ. საქართველოშიც უკვე ძალიან კარგად მოიკიდა ფეხი სპორტის ამ სახეობამ. ჩვენ ყავს მრავალი ევროპის პრიზიორები, ევროპის ჩემპიონები, გაზრდილები და საომავლოდ იმოდონებთ, რომ ოლიმპიურ ლიცენზიასაც აუცილებლად მოიპოვებთ. რაც შეეხება დღევანდელ შეჯიბრს, დღეს რუსთავ ქალაქის პირველობა, ღია პირველობა იმართება, სადღაც 30-მდე მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი ღებულობს მონაწილეობას. ატარებთ რუსთავის ღია ჩემპიონატს ტაიკვანდოში, სადაც მოწვეული არიან საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან. ასევე სტუმრები ყავს, სამი გუნდია ჩამოსული აზერბაიჯანიდან. მიმდინარეობს 7 ვითარებაში. მაქსიმალურად ვახერხებთ იმას, რომ პოპულარიზაცია გაუკეთოთ სპორტს რუსთავში. ჩვენ მიგვაჩნია, რომ საბრძოლო ხელოვნების განვითარება, ზოგადად სპორტის განვითარება, სწორედ რომ ხელშეუწყოს ჩვენი მომავალი თაობის განვითარებას, არა მარტო ფიზიკურად, არამედ გონებრივადაც, რამე თუ საბრძოლო ხელოვნების ნაწილი არის ეს და საბრძოლო ხელოვნების განვითარება სწორედ პირველ რიგში გონებრივ განვითარებასაც გულისხმობს.